მოგმართავთ სრულიად საქართველოს წმინდა ილია მარტვილის საზოგადოების თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი კვალი მაგიდის მუდმივი წევრი ბატონი გია ჭყიყვაძე. გამარჯობა მეგობრებო. კიდევ ერთხელ მოგესალმებით და მოგილოცავთ ლევანდელ დღეს. რამე თუ დღეს 31 მარტს საქართველოს სახელმწიფოებრივი აღდგენის უმნიშვნელოვანესი აქტი ჩატარდა 1991 წლის 31 მარტს. ყველას კარგად მოეხსენება არსებული რეჟიმისა და ხელისუფლების დამოკიდებულება დღევანდელ დღესთან დაკავშირებით, რამე თუ საქართველოს სახელმწიფოებრიობა ქართველი ერის მომავალი არსებული რეჟიმისა და ფაქტობრივი ხელისუფლების უმრავლესობისათვის ნაკლებადაა საინტერესო. მათი მდგომარეობა, მათი მოქმედება ყოველთვის იყო მიმართული საქართველოს სახელმწიფოებრიობის ღრევისა და ქართველი ერის ნების წინააღმდეგ. ეს ხელისუფლება, დღევანდელი არსებული ხელისუფლება, რეჟიმი წარმოადგენს სამართალმემკვიდრე ხელისუფლებას 1991-12 წლების სახელმწიფოს პუტჩისა და გარიშვალდებული და პასუხისმგებელია ყველა იმ პრობლემებზე, რაც დღემდე საქართველოში დაგროვდა. ამ პასუხისმგებლობას არსებული რეჟიმი ვერასდროს გაექცევა, რამდენი წელით ან დროც არ უნდა გავიჭროს. მე დღეს შემთხვევით არ მოვიტანი აქ არსებული ხელისუფლების რეჟიმის, დღევანდელი რეჟიმის ის უპირველესი კანონი, რასაც კონსტიტუცია ქვია, რამე თუ დღევანდელ რეჟიმს არც კანონი, არც კონსტიტუცია, არც სიტყვის თავისუფლება, არც ადამიანის უფლებები არაფრად არ მიაჩნიათ და არაფრად არ აგდებენ, რამე თუ თვითონვე არ აღიარებენ კანონის უზენაესობას. მე დაგიგითხავთ რამდენიმე აბზაც არსებული კონსტიტუციისა და თქვენ თვითონ ყველანი კარგად მიხვდებით, ვინ არიან ესენი და რას წარმოადგენენ ესენი. თავიანთი მიღებული დადგენილებითაც კი. რამდენიმე სიტყვისაც მინდა აღვნიშნო ის ფაქტი, რომ დღეს ჩვენ დანიშნული ჰქონდა პრესკონფერენცია და პრესკონფერენციაზე მოვიწვიეთ საქართველოში მოქმედი ყველა ეგრეთ წოდებული თავისუფალი მასმედიის წარმომადგენლები. როგორც ხედავთ, ფაქტიურად არავინ არ მობრძანებულა და თუ კი ვინმე მობრძანდა და გააშუქებს, ნახოთ შემდეგში ამაზედაც გავაკეთებთ განცხადებას, მაგრამ ოფიციალურად ჩვენთვის დღეს არავის არ მოუმართავს და არ მობრძანებულა. ეს არის საქართველოს დღევანდელი რეჟიმის სიტყვის თავისუფლებისა და მასმედიის თავისუფლების აღიარება ძალებში, რა თქმა უნდა. ეხლა კი საქართველოს სახელმწიფოს უზენაესი კანონის, საქართველოს კონსტიტუციის პირველ პუნქტს დაგიკითხავთ, პირველ მუხლს და თქვენ ყველანი კარგად მიხვდებით დღევანდელი დღის ისტორიულ მნიშვნელობას, რომელსაც ეს ვაჟბატონები, ჩვენს უკან მდგომი, მთავრობაში მოთავსებული, ხელისუფლებაში მოთავსებული, მოკალათებული ბრბოს პირდაპირ ვიმეორებს და არ მეშინი ამ სიტყვის თქვა. ბრბოს, რომელიც არ სცემს პატივს, არც საკუთარ მიღებულ კანონმდებლობასაც კი. პირველი თავი ზოგადი დებულება საქართველო არის დამოუკიდებელი ერთიანი და განუყოფელი სახელმწიფო, რაც დადასტურებულია 91 წლის 31 მარტის ქვეყნის მთელ ტერიტორიაზე მიაქციეთ ყურადღება. მათ შორის აფხაზეთთან სასესერეში და ყოფილ სამხრეთ ოსეთის ავტონომიურ ოლქში ჩატარებული რეფერენდუმით და 91 წლის 9 აპრილის საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღდგენის აქტით. ყველამ კარგად უნდა იცოდეს დღევანდელი დღის ისტორიული მნიშვნელობა. და მეტიც, მეორედ და მთავარით, მუხლი ორი, დღეს ყველა საქართველოში მოქმედ ეგრეთ წოდებულ პოლიტიკურ პარტიასა თუ თითოეულ მოქალაქეს ტკივილად და პრობლემა აქვს უმთავრესი საზრუნავი ქართველი ერისა, საქართველოს სახელმწიფოებრიობისა, საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის რღვევა. მე ეჭვება, რომ ქართველი ხალხი შეეგუოს საქართველოს მოსახლეობა, შეეგუოს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის რღვევას. ასევე მე ეჭვება,
რომ საქართველოში მოქმედი პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები, რომლებიც აქ მყავდა დღეს მოწვეული და არავინ არ მომზადდა, გულის სიღრმეში მაინც არ აღიარებდნენ და არ სურდეთ მათ საქართველოს ტერიტორიული ძალიანობა. თქვენ იცით, შევარდნაძე გვპირდებოდა ტერიტორიული ძალიანობის აღდგენას ღირსეულად და ბატონი ამხანაგი მიხეილ სააკაშვილი, მისი შვილობილი, ასევე იმეორებდა, რომ ის ღირსეულად დაებრუნებდა აფხაზეთს. დავიკითხოთ საქართველოს კონსტიტუციის მეორე მუხლი. საქართველოს სახელმწიფოს ტერიტორია განსაზღვრულია 1991 წლის 21 დეკემბრის მდგომარეობით. მიაქციეთ ყურადღება 91 წლის 21 დეკემბრის მდგომარეობით. დღემდე რუსეთ-საქართველოს შორის ურთიერთობების აბსოლუტური გაუარესება ეს მოწონებითი ფაქტორი თუ რატომ და რისთვის სჭირდება აღარ უნდა უკვირდეს ქართველ ხალხს. ვინ არიან ესენი ამ ხელისუფლების წარმომადგენლები და აპირებენ თუ არა ესენი საქართველოში ტერიტორიული ძალიანობის აღდგენას, საქართველოს სახელმწიფოებრიობის აღდგენას. რა თქმა უნდა, სიტყვით ეგენი ხშირად იმეორებენ, რომ იბრძვიან, მუშაობენ, მაგრამ საქმით წინ არავითარი წისვლა არ არსებობს. და არ შეიძლება არსებობდეს ელემენტარული მიზეზის გამო. რუსეთის ხელისუფლება, ეს პუტინი იქნება მედვედევი თუ ვინც არ უნდა მოვიდეს, ეს უნდა იცოდეს ყველა, ისინი სამართალ მემკვიდრენი არიან რუსეთის ფედერაციის კანონიერი ხელისუფლის ბორის ელცინისა, პირველი პრეზიდენტისა. მე შემიძლია დავისვათ თითოეულ თქვენთაგან შეკითხვა. საქართველოს კანონიერი ხელისუფლების რომელი წარმომადგენელი მზადდება დღეს ხელისუფლებაში, რომელი სამართალ მემკვიდრე ხელისუფლება მზადდება მიშა სააკაშვილი. შევარდნაძე ის, რომელიც ექნება გამოაძევა, ვითო? სწორედ ამაშია საქმე. რუსეთ-საქართველოს კეთილმეზობლური ურთიერთობა ვერასდროს ვერ აღდგება, ვიდრე რუსეთში იქნება ხელისუფლება მეტნაკლებად კანონიერი, თუ ეს ჩვენი საქმე არ არის იქ რა ხდება როგორ ხდება, მაგრამ საქართველოშიდაც უნდა იყოს ხელისუფლება კანონიერი. სწორედ ამიტომაც აქვთ მიღებული და თქვენ დამერწმუნებით ალბათ რომ ედუარდ შევარდნაძეს ამ კონსტიტუციის მიღების დროს არავითარ შემთხვევაში არ შემოვნებდა და არ შემოვნებდა ეს პუნქტი ჩაეწერა. და ვინ აიძულა და რამ აიძულა რა ძალებმა შევარდნაძე კონსტიტუციაში ეს მუხლი შეეტანა, ეს ალბათ მისახვედრით და მივხვდება. ფაქტი ერთია, ქართველი ერის საქართველოს მომავალი ამ ვაჟბატონების ხელში ნამდვილად არაა. და სულ მალე საქართველოს მოსახლეობა მთელი მსოფლიო დაინახავს იმას, რომ საქართველოში აუცილებლად აღდგება კანონიერი ხელისუფლება, მიუხედავად იმისა, ბევრს გონია რომ ჩვენ დღეს აქ 20 ვდგევართ, 15 ვდგევართ, 10 ვდგევართ, ამას არ აქვს მნიშვნელობა. სიმართლე, სამართლიანობა, ხელისუფლების სამართლიანობის საკითხის გადაწყვეტა ეს უპირველესი საკითხია და საზრუნავი მიშა სააკაშვილისა, რომელმაც იცის ძალიან კარგად, რომ მუდმივად კამს ვერ შეინარჩუნებს და მისი დასვლის დრო დამდგარია, ათვლის წერტილი უკვე დაწყილია და დამოკრილი აქვს ზარებს, რომელიც ზარებიც არა მარტო მიშა სააკაშვილს ემუქრება, არამედ მის ხულტას, მის ხროვას ხელისუფლებაში, რომლებიც არაფრად დაგვიდებენ კანონს. და ახლა ამ შენობის უკან, ჩვენი დღევანდელი აქციის უკან, დგომის შენობაში მოკალათებულ დეპუტატებს შევახსენებ, პარლამენტარებს შევახსენებ ერთ ფაქტს. მათ მიერვე მიღებულ დადგენილების ნაწილს დაგიკითხავთ. მთავარ ნაწილს, რომელსაც ხელს აწერს პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილე მაჭავარიანი 2005 წლის 11 მარტი, ნომერი 1104 პირველი დადგენილება. საქართველოს პარლამენტი კვლავ ადასტურებს 90 წლის 28 ოქტომბერს არჩეული საქართველოს უზენაესი საბჭოსა და 91 წლის 26 მაისს არჩეული საქართველოს პრეზიდენტის, პარლამენტის, აგრეთვე მათამი დაქვემდებარებული სტრუქტურების და ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოების ლეგიტიმურობას. ვეკითხები მათ, თუ კი თქვენ თვითონვე აღიარებთ კანონიერ ხელისუფლებას, თქვენ ვისგან წარმოადგენთ მაშინ? რატომ არ ცემენ ამ შეკითხვაზე პასუხს? ვინ არიან ესენი? თუ არსებობს კანონიერი ხელისუფლება, თუ იყო კანონიერი ხელისუფლება, ვინ არიან თვითონ და ვის წარმოადგენენ? რატომ არ ხდება საქართველოს ტერიტორიული ძალიანობის აღდგენა? რომ მოხდეს
აღდგენა რა არის ამისათვის საჭირო? ვის შეუძლია მისი აღდგენა? სწორედ ამ შეკითხვებზე, ამ საკითხების ირგვლივ გაურბიან საუბარს ფაქტობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები, რამე თუ მათ არ გააჩნიათ არავითარი იურიდიული სტატუსი საქართველოში კანონიერი ხელისუფლების სახელით ისაუბრონ. მე მეტსაც გეტყვი, დღევანდელი ხელისუფლების წარმომადგენლები პირდაპირ გაგებით ნებისმიერი ქვეყნისათვის კრიმინალები არიან და მათ მოუწევთ ადრე თუ გვიან საკუთარი კრიმინალური წარსულის შესახებ პასუხი აგონ და აგებენ კიდევაც. ნუ რა ვისგონია ეს დაჩემება, არ არის ეს დაჩემება, არ არის ეს ვინმეს მიმართ აგრესიული დამოკიდებულების გამოვლინება. არა, საქართველოს მოსახლეობამ, ქართველმა ხალხმა უნდა დაინახოს, რომ სამართლიანობა, კანონიერება, რომელიც 91 წლის 21-22 დეკემბერს ამ შენობის წინ ძალადობით დაამხეს კრემლის აგენტებმა და დღეს ეს აღარავის აღარ უყვირს, რომ ისინი კრემლის აგენტები იყვნენ. თორემ რა ძალიან კარგად მიხვდებით ყველანი. სათხოვეს პუჩისტებმა თავშესაფარი. ამერიკაში არა? მოსკოვში, ყველანი მოსკოვში გაიქცეთ და იქ არიან მოკალათებული. ხშირად გაიგონებთ, რომ საქართველოს და თურმე სააკაშვილის ხელისუფლებას ამერიკა და მსოფლიო უჭერს ხარ. ძალიან მალე მიხვდებით ყველანი და თქვენ თვითონაც ნახეთ ამ ერთი კვირის წინ სააკაშვილის განცხადება. თურმე უღალატა რუსეთმა, უღალატა ამერიკამაც. არასდროს არავინ არავის არ ღალატობს. თუ შენ არ ღალატობს საკუთარ ქვეყანას და საკუთარ ხალხს და დაუკვირდეს ყველა თავის განცხადებაში. ხელისუფლების პირველი პირია, რამდენი სიცრუე, რამდენი სიხალბე, რამდენი დემაგოგიური განცხადება გაუკეთებია პირდაპირ ეთერი. მე დღეს დაგიგეთ რამდენიმე ნაწილი პარლამენტისა და კონსტიტუციის ერთ-ერთი მთავარი კანონიდან. აქვე შემიძლია დაგიგითხოთ ეგრეთ წოდებული პრეზიდენტის მისა სააკაშვილის მიერ ხელმოწერილი დოკუმენტი, რომელსაც კანონის ძალა აქვს რეპრესიების შესახებ. სრულდება კი მისი კანონი. დღეს ჩვენ ერთადერთი პოლიტიკური ორგანიზაცია ქუჩაში ვიმყოფებით ისევ. რატო? მხოლოდ იმიტომ, რომ აქვს თანამშრომლობით და ვერ ვითანამშრომლებთ პუჩისტებთან. ვერ ვითანამშრომლებთ იმიტომ, რომ ჩვენი თანამშრომლობით იკარგება სამართალი მემკვიდრეობის ბოლო ჯაფის ცნება. სწორედ ეს უნდათ მათ. სწორედ ამისთვის იმზვიან ეგენი. და არაფერზე არ დაიხევენ უკან. ის პროვოკაციები, რაც მოდიოდა და მოდის და რაც თუნდაც დღეს გათამაშდა, ესეც ვისი მოწყობილია ჩვენ ძალიან კარგად ვიცით და საიდან მოდის. არაფერი არ გამოგივათ, მეგობრებო, არაფერი. მე უბრალოდ შეგახსენებთ ისევ ბატონი ზვიადის მიერ წარმოთქმულ სიტყვას აქ იმ დიდი დაპირისპირების წინა პერიოდში. ტყვიას გაშვრიან, ყვავილები ვესროლოდო რომ ბრძანა. ამ უღუნურებმა ისიც კი არ იციან, ჩვენი გამარჯვება, მათი გამარჯვება იქნებაო. და რეალურად ახდა თუ არა ეს, თქვენ ძალიან კარგად უნდა ვძლებოდეთ. ყველა ის პუჩისტი დღეს ხელისუფლებაშია. ყველა ის პუჩისტი დღეს განაღებულია. ქართველი ერი და საქართველოს მოსახლეობა კი სიდუხტიაში ცხოვრობს. საავადმყოფოებებს ხსნის. და დახმარებისთვის უფასო სასადილოებს და ამაყობს ამით. საქართველოს მოსახლეობას უფასო სასადილო კი არ ჭირდება. საქართველოს მოსახლეობას ფუფუნებაში ცხოვრება სჭირდება. იმსახურებს კიდევაც ამას. მიუხედავად იმისა ძალიან კარგად იციან, რომ საქართველოს გეოპოლიტიკური მდგომარეობა იძლევა ამის საშუალებას და ქართველი ხალხი არ არის ისეთი დამეჩაებული და ისეთი გონება დაკარგული, რომ მიხეილ სააკაშვილისა და მისი ხროვის სჯეროდეს. წარმატებებისკენ აქვს თურმე საქმე და აყვავებულია თურმე საქართველო. გაიარეთ თბილისში და ნახავთ. ხე აღარ დატოვეს დედაქალაქში. სად არის წონეები? სად არის ბატონი გაჩეჩილაძე ხშირად რომ გამოდის ტელევიზიით და ხშირად იმეორებს ჩვენ სახელსაც. მარტო ჩვენ არ გვეძლევაო საშუალება ტელევიზიით. ყოველდღე თვითონ ტელევიზიაში ბრძანდება. ყოველდღე სიტყვის თავისუფლებაზე საუბრობენ, ყოველდღე ყველა გაზეთი აჭრილებულია ეგრეთ წოდებული ოპოზიციის გაზეთის წარმომადგენლებისგან. რატომ არავინ არ მოდის დღეს აქ? რატომ არავინ არ აღნიშნავს დღევანდელ დღეს? იმიტომ რომ ყველას მოწყობილი აქვს საკუთარი ცხოვრება. არ სახელების და გვარებით მიმართავ. მიუხედავად იმისა, ყველა ძალიან კარგად ვიცით ვინ არიან და საიდან მოდიან ისინი. ამისთვის იმძოდენ, მიიღეს კიდევაც საკუთარი ცხოვრება მოიწვეს. ქართველი სახელმწიფოებრიობა კი